საღამოშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით ყველას საქართველოსში და საქართველოს ფარგლებს გარეთაც. დღეს ჩვენი სტუმარია აკადემიკოსი ქალბატონი თინა თოფურია და ძალიან დიდ მადლობას მოახსენებთ, რომ გვეწვია ქართველთა დიდი გაერთიანების სტუდიაში დღეს და უნდა ისაუბროს ძალიან მნიშვნელოვან თემებზე, სეზონურ გრიპებზე და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ქალბატონო მოწვევისათვის პირიქით. მართალია გითხრათ, მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო, მსმენელებო. მინდა გითხრათ, რომ კარგახანია აღარ საუბრობ საერთოდ არაფერზე, იმიტომ რომ უკვე ჩემი საქმე არაერთხელ თქვი და გამოდის, რომ გამეორება გამოდის სულ ერთ იგივესი, მაგრამ თქვენთვის არა, სულ იცვლება, ყოველთვის რაღაც ახალი სპეციფიკურია. სულ კი ყოველთვის ახალი რაღაც სიახლეებია, მაგრამ ხალხი გადართული არის ახლა სხვა პრობლემებზე, სერიოზულ პრობლემებზე, იგივე თქვენ პოლიტიკურ ბრძოლაზე ხართ გადართულები და დიდად ყურადღებას არ აქცევენ იმაზე, რაც ხდება, მაგრამ მე აღმაშფოთა ერთმა რამემ რამოდენიმე დღის წინ ისევ დაიწყო დიდი პროპაგანდა ვაქცინაციის და ჯანმო და ჩვენი მთავრობა აშკარად ემზადებიან ეპიდემიისათვის, არ ვიცი როგორ გამოუვათ ეს, შეიძლება თუ არა გამოცხადებას, მაგრამ ამის ყველა წინაპირობა არის და ჯანმომ უკვე ჩაატარა მეგობრებო წინასწარი გათამაშება, როგორც კოვიდის წინ იყო მოგეხსენებათ, გაითამაშეს ეს სცენარი, ისევე გაითამაშეს ახლა ახალი პანდემია, რომელიც როგორც ისინი გვეუბნებოდნენ, ჯერ კიდე 3 წლის წინ იქნება უფრო სასტიკი, დაერევა ბავშვებს, ეს იქნება ენტეროვირუსი, რომელიც მიცემს გართულებას ფილტვებზე. ეს არის მაშინდელი ბილ გეიტსის სიტყვები. და მაშინ გვეცინებოდა იმაზე, თუ როგორ აკეთებენ პროგნოზს, რომ იქნება ისე 25-28 წლები ეს სახელდებოდა და გაგვეცინა, რომ ენტეროვირუსი, რომელიც გამოიწვევს ფილტვების დაზიანებას, რაღაც შეუთავსებლობა და შეუცაბამობაა. მაგრამ ეხლა ტელევიზორში მოვისმინე იგივე ზუსტად იგივეს ამბობენ ახლა ჩვენი აცრების პროპაგანდისტები და ამბობენ, რომ დიდი რიგები დგას გრიპის აცრაზე. აი, აქ უკვე ვეღარ მოვეთფინე და ძალიან გამიკვირდა მართალი გითხრათ, იმიტომ რომ აი პანდემიის მერე რა ჩვენ გადავიტანეთ. კიდე თუ ამას ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროს ენდობიან და კიდე თუ ჯანმოს ენდობიან, ძალიან გასაკვირია ჩემთვის. დიდი ბოდიში, მაგრამ რამ დააშტერა ეს ხალხი ესე. თუ კი სიმართლეს ამბობენ, 150,000 კაცი აიცრაო. ესე აცხადებენ, უპრეცედენტო მოთხოვნა არის, რომ გრიპის აცრებზეო. ვინც იკეთებს ეს მისი საქმეა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მინდა, ვისაც გონი აქვს შერჩენილი და ვინც ჯერ კიდევ ვერ მოასწრო აცრა და იმედია, რომ თქვენი მაყურებლები და თქვენი თანამოაზრეები მოისმენენ და გაითვალისწინებენ ჩემ ნათქვამს, მე მინდა რომ იმ ხალხს უთხრა რაშია სიმართლე და როგორმე გადავარჩინო, იმიტომ რომ ყველაზე ცუდი ეს არის, რაც მე მაშფოთებს, რომ ბავშვები მიყავთ, როგორც ამბობენ ტელევიზიიდან ასაცრელად. ბავშვების აცრაზე თქვენ იცით მე საერთოდ გართულება იმაზე. ეს საიდან მიყავთ? საიდან? სახლებიდან, პოლიკლინიკებში მიყავთ, მშობლებს. მშობლებს მიყავთ თვითონ. ხო, ეს ძალიან მიკვირს, ახლა თუ კი ეს პანდემიამდე რო ყოფილიყო, არ გამიკვირდებოდა ისე, თუმცა ეხლა ძალიან მიკვირს. იმიტომ რომ თითქოს ყველა გაერკვა რაღაცაში და თითქოს ხალხი უკვე ხალხის მოტყუება რთულია. ეხლა რატო ვარ მე წინააღმდეგი გრიპის აცრებისა? ეხლა კი არა, იმ დღიდან როგორც კი დაიწყეს. ჯერ ერთი, იმიტომ რომ ეხლა ცოტა წინ წავალ, ეხლა უკვე დამტკიცებულია, რასაც დიდი ხანია მე ვიცი და ამტკიცებენ მსოფლიო მეცნიერები, რომ პირდაპირ კავშირში არის ალცგეიმერის დაავადების მომატება აი ამ გრიპის აცრებთან. რაც გრიპის აცრები დაიწყო მასიურად, ის ადამიანები, რომლებიც ყოველ წელიწადს იკეთებენ და განსაკუთრებით ამერიკაში იკეთებენ ამ გრიპის აცრას, ის ადამიანები შემდეგ ავადდებიან რამდენიმე წლის მერე ალცგეიმერით. მიუხედავად და ასაკისა, ეს როგორც გაირკვა, არ არის მოხუცებულების დაავადება. ეხლა მე მინდა კარგად გაერკვეს ჩვენი მსმენელი და მაყურებელი ერთ რამეში, რომ არსებობს ინფექციური, ანუ გადამდები დაავადებების ორი ტიპი.
ერთი ტიპი არის, რომელსაც ერთხელ რო გადაიტანს ადამიანი, ის აღარ დაემართება, რომელიც ტოვებს მყარ იმუნიტეტს მთელი ცხოვრების მანძილზე. ამას ეძახიან სახადებს. ესეთი არის სულ რამდენიმე. და არის მეორე ტიპის გადამდები დაავადებები, როგორიც არის გრიპი, პარაგრიპი, კოვიდი და ასე შემდეგ, რინოვირუსები და ასე შემდეგ, რომლებიც ძალიან სწრაფად იცვლებიან, სახეცვლილებას განიცდიან, ანუ მუტაციას. თუ კოვიდამდე მე ვლაპარაკობდი მუტაციაზე და ეს იყო ისეთი მცნება, რომელიც არავის არ ესმოდა, დღესდღეობით კოვიდის მერე იმდენჯერ გვესმოდა, რომ მუტაცია განიცადა, ამიტომ აღარ მუშაობს ვაქცინა და ბოლო მუტაცია მოგეხსენებათ იყო ომიკრონი, ხო? რომელმაც ბილ გეიტსმა აღიარა, რომ ეს არის ბუნებრივი მუტაცია, ანუ ბუნებრივი ვაქცინა, რომელმაც გადაარჩინა იმ პანდემიას კაცობრიობა. ეს თვითონ მისი სიტყვებია. აი ასეთი ვირუსების წინააღმდეგ შეუძლებელია გაკეთდეს ვაქცინები. ეს არის აბსოლუტური აფიორა, თაღლითობა. და როგორც ტრამპმა თქვა თავის დროზე, პირველი პრეზიდენტობის დროს, ეს არის ყველაზე დიდი თაღლითობა მსოფლიოს ისტორიის, მედიცინის ისტორიაში. და ეს მართლაც ესეა. რატომ? იმიტომ რომ სანამ კეთდება ვაქცინა, მანამდე ის ვირუსი უკვე რამდენჯერმე განიცდის მუტაციას, ანუ სახეცვლილებას. და აი ის რისთვისაც რომელი შტამისთვისაც გაკეთდა ვაქცინა, ის არის უკვე იმის დიდი ბაბუა, უკვე დაგვიანებული, ბევრი თაობი დაგვიანებული. ანუ დღესდღეობით რა ცირკულირებს, ეს იმის ბაბუისთვის არის გაკეთებული და აღარ მუშაობს. რაც დავინახეთ ომიკრონის შემთხვევაში, ხომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ამიტომ აქტუალურობას კარგავს ეს ვაქცინა და სიტყვილად უშყაპუნებენ აი ამას. მეორე, ეს არის რა? ის რომ რომელი ვირუსების წინააღმდეგ კეთდება. რამდენიმე თვით ადრე, ისე 8 თვით ან 11 თვით ადრე ჯდება რაღაცა ჯგუფი, ეგრეთ წოდებული მეცნიერების და აკეთებენ გათვლას. აბა აი ამ სეზონზე რომელი ვირუსი იქნება აქტუალური. ეს ვირუსი თუ ის ვირუსი. ეს არის თეორიული გათვლა. ეხლა კომპიუტერს იშველიებენ, მაგრამ ვერავინ ვერ გათვლის რომელი ვირუსი გააქტიურდება და რომელ ვირუსს ან ბაქტერიას რა წამოუვლის თავში, ესე ვთქვათ, ხო? ეს არის შეუძლებელი და არავინ არ დაგაჯეროთ. ეხლა რამდენიმე დღის წინ ხო და ახლა ხდება, ნახეთ, ის ტეტრავაქცინა, რაც ნიშნავს ტეტრავაქცინა, ვაქცინა, რომელშიც არის 4 კომპონენტი. ანუ ერთდროულად ერთი შპრიცით კეთდება 4 ვაქცინა, 4 სხვადასხვა ვირუსის საწინააღმდეგო. აქ შედის A ტიპის ვირუსი, B ტიპის ვირუსი, პარაგრიპი და ჰონკონგის გრიპი. ჯერ კიდევ 3 კვირის წინ აცხადებდა ჩვენი ტელევიზიით, ჩვენი ვაქცინის მომხრეები, პროპაგანდისტები აცხადებდნენ, რომ არც ერთი ამ ვირუსთაგან არ სახელდებოდა რინოვირუსი, ენტეროვირუსი და რომელიღაც პარაგრიპის ვირუსი. მაგრამ როდესაც ამაზე ვიღაცა გაერკვა ჩემს გარდა კიდე და ვიღაცამ გააპროტესტა ეს, რომ არც ერთი არ ემთხვეოდა იმას, რაც არის. ანუ ვაქცინაში შედის სხვა ტიპის ვირუსების ვაქცინები და რეალურად საფრთხე გვაქვს სხვა ვირუსებისგან, ხო? ანუ გარეთ ცირკულირებს სხვა ტიპის ვირუსები. მაშინ გამოვიდა რამდენიმე დღის წინ ბატონი ივანე ჩხეიძე და თქვა ესეთი რამე, რომ აქ ესე იგი ეხლა ცირკულირებს ჰონკონგის ვირუსი, მაგრამ მან განიცადა 7-ჯერ მუტაცია ივნისის მერე. თუ კი 7-ჯერ განიცადა მუტაცია, ესე იგი უკვე მაინც არ აქტუალურია, ესე გამოდის, ხო? მაგრამ რატო თქვა მან ეს? იმიტომ რომ მან დაიზღია თავი. იმისგან, რომ კი ცრიან უკვე ოქტომბერში დაიწყეს აცრები, მაგრამ ხალხს მაინც ემართება გრიპი და მაინც არიან ავად, ხო? ამიტომ აქ სტოპიროდი რო ვიტყოდით ხოლმე ადრე ნახევრად რუსულად, სტოპიროდი აიღეს, რომ კი მართალია არ გშველით, მაგრამ ემთხვევა ვირუსის დასახელება, მაგრამ არა შტამი. კარგი. ეხლა მესამე
პრობლემა რატომაც ვარ წინააღმდეგი საერთოდ გრიპის ვირუსების. იმიტომ რომ ინსტრუქციაში ამ ვირუსებს უწერია ის, რასაც არავინ არ მეუღლება. ეს რითიც ცრიან ქალბატონო თინა ახლა. ხო. აი ეს გამოცდილი ეს რითიც ცრიან? აი რამე სიწვევს, არ იწვევს. გამოცდილი არც ერთი არ არის, იმიტომ რომ ყველა წელიწადს კეთდება ახალი. ხო და ხო შეიძლება ამან გამოიწვიოს რაღაცა ძალიან დიდი რაღაცა უჩვენებები, გართულებები. რა თქმა უნდა, ყველა აი ამ ვირუს, იმას ვაქცინას აქვს გართულებები, რომელშიც წერია ინსტრუქციაში. ბევრი აქ რაც არ წერია, მაგრამ მე მარტო იმას ვიტყვი, რაც წერია ინსტრუქციაში ოფიციალურად. რომ ამ ვირუსზე აცრებზე შეიძლება ადამიანს დაემართოს ანაფილაქსიური რეაქციები, მათ შორის ანაფილაქსიური შოკი. ეს არის ის, რითიც ადამიანები იღუპებიან. ამიტომ პირველ რიგში უნდა მოხდეს ნებისმიერი აცრა რეანიმაციული სტაციონარის პირობებში და არა სკოლებში და არა ჩვეულებრივ პოლიკლინიკებში. არამედ სადაც არის რეანიმაცია. ეს პირველი. და აქვე წერია, რომ თუ ადამიანს აქვს ალერგია კვერცხის ცილაზე, მას შეიძლება მოუვიდეს ან ანაფილაქსიური შოკი, ან სხვა ტიპის ანაფილაქსიური რეაქცია. ანაფილაქსიურ რეაქციებში შედის ძალიან ბევრი რამ, მათ შორის კრუნჩხვებიც. ეს მარტო შოკით არ შემოიფარგლება. და საკმაოდ ხშირია განსაკუთრებით ბავშვებში ვაქცინაციის დროს და პირველ საათებში და პირველ დღეებში აი კრუნჩხვების მოვლენა. გარდა ამისა, აქვე წერია, ინსტრუქციას ლაპარაკო. მე არ ვამბობ კვლევებზე, მარტო ინსტრუქციაში რაც შეუძლია ნებისმიერს აიღოს და ჩახედოს. წერია უკუჩვენებები. ანუ რა შემთხვევაში არ კეთდება, არ შეიძლება გაკეთება. თუ კი ადამიანს აქვს ალერგიული რეაქცია რომელიმე კომპონენტზე, რომელიც შედის ვაქცინაში. თქვენ იცით გაქვთ თუ არა რომელიმე კომპონენტზე რეაქცია ბატონო დავით? არაფერი არ ვიცი. არაფერი არ იცით. რა კომპონენტებზეა საუბარი იცით? არც ეს არ იცით. აი ჩამონათვალს ამიკითხავთ მაშინ. ფორმალდეჰიდი, გენტამიცინის სულფატი, ჰიდროკორტიზონი, ბრომიდის ცეტრიმონიუმი, თილოზინის ტარტრატი, პოლისორბატ 80. ამას ჩვეულებრივი ადამიანი როგორ გაიგებს? ინსტრუქცია გაშალეთ და წაიკითხეთ. მაგრამ რომელიმე ამაზე გაგიგიათ რომელიმე დასახელება საერთოდ? არ გაგიგიათ. აბა შეიძლება თქვენ იცოდეთ რეაქცია გაქვთ თუ არა ამაზე? არ შეიძლება, ხო? ესევე ჩვენ მაყურებელს ნამდვილად 100%-დან 100%-ს არ აქვს წარმოდგენა, აქვს თუ არა რეაქცია ამ ნივთიერებებზე. ეხლა რატო წერია ეს? ეს იმიტომ წერია, რომ მართლა შედის ჯერ ერთი. და მეორეც იმიტომ, რომ გახსოვთ თქვენ განსაკუთრებით ის კულუნბეკოვი ამბობდა ხოლმე, რომ ის რეაქციები არის რომელიღაცას ასახელებდა რომელიღაც ნივთიერებას, ახლა აღარ მახსოვს, მე მგონი ფორმალდეჰიდის თუ არ ვცდები. და აი ეს იმაზე იყო რეაქცია და არა სხვა რაღაცაზე. აი ამისათვის ჭირდებათ ეს. მერე გეტყვიან, რომ ისიც ვაქცინარაშუაშია, აი ამ ნივთიერებაზე იყო. მაგრამ ეს ნივთიერება შეყავთ ვაქცინით, ხო? ასე რომ რა თქმა უნდა ვაქცინის ბრალია. გარდა ამისა, აბსოლუტურად კარგად დაიმახსოვრეთ მეგობრებო, აბსოლუტურად ყველა ვაქცინაში, როგორც არ უნდა იყოს ის დამზადებული, რომელი ტექნოლოგიითაც და რომელი ქვეყნის მიერაც, შედის აუცილებელ კომპონენტად ადიუვანტი, ალუმინის მარილი. ანუ რატო შედის ალუმინი და რა არის ადიუვანტი? ადიუვანტი ეს არის ნივთიერება, რომელიც აღწევს თავის ტვინში იწვევს გარკვეული მონაკვეთების ანთებით პროცესს და გაღიზიანებას, ჰიპოსტიმულაციას. ასე რომ და იმის გამორთვა იმ სტიმულაციის არის შეუძლებელი. და ძალიან ბევრი, იმიტომ არის რომ ბავშვების უმრავლესობა არის ან ჰიპერაქტიული და მით უმეტეს აცრების მერე კივილი რო იციან, ტირილი იციან, უძილობა იციან და 1000 გართულება, ეს არის სწორედ ერთ-ერთი მიზეზი არის ალუმინის აი ეს მარილი, რომელსაც ითხოვენ რომ გამოიღონ იქიდან, მაგრამ ვერ იღებენ, იმიტომ რომ ის ახანგრძლივებს და აძლიერებს ვაქცინის რეაქციას. აი ყველაზე შემაშფოთებელი არის მე აი გისმენთ ყურადღებით და
მე როგორც დილეტანტი ახლა ამ საქმეში მე ხო არა ვარ იქ. ყველაზე შემაშფოთებელი არის ის, რომ ახალ-ახალი ვაქცინები იქმნება და ესე იგი ეს არ არის გამოცდილი. და აქ საქმე ეხება ჩვენი პატარების ჯანმრთელობას, ხო? ეს ფაქტიურად ცდებია, ხო, ქალბატონო თინა? ეხლა საქმე რაშია, იცით? გამოცდილი ფაქტიურად არც ერთი ვაქცინა არ არის. როგორც ეხლა ტკისდება გარკვეული კი იყო ადრეს, მაგრამ ეხლა რას ტრამპი მოვიდა და კენედის ჩააბარა ეს სადავეები ჯანმრთელობის მართვის და კენედის ის ადრეს ამბობდა, მაგრამ ეხლა მას აქვს ეს სადავეები, რომ გამოაქვეყნოს და უკვე შეისწავლოს ძირფესვიანად. თვითონ ის დახურული დოკუმენტაცია. გაირკვა, რომ იმის მერე, რაც ამერიკის პრეზიდენტმა გაანთავისუფლა ეს ფარმაკო ფირმები ყველანაირი იმისგან ვალდებულებებისგან და პასუხისმგებლობისგან, იმის მერე მათ დაიწყეს მასიურად გამოშვება სხვადასხვა ვაქცინების და დაჩქარებული წესით მათი გამოყენება ხდება. ისე რომ აი თუ კი ნებისმიერ ჩვეულებრივ წამალს ან კვები დანამატსაც სხვათა შორის ჭირდება კვლევები, დადასტურება და ასე შემდეგ, ვაქცინებს ეს ყველაფერი არ ჭირდება, იურიდიულად არ არის ამის მოთხოვნა. პირდაპირ აკეთებენ, გამოიგონებენ და უშვებენ აი ესე იმაში, რა ქვია, წარმოებაში და მოხმარებაში და უკეთებენ მილიონობით ბავშვებს, ხო? ისევე როგორც მაგალითად ბ ჰეპატიტის ვაქცინა გამოცდილი იყო 4 დღის განმავლობაში 240 ბავშვზე და შემდეგ რამდენიმე მილიარდ ბავშვს დაუკეთდა წლების განმავლობაში, 10 წლეულების განმავლობაში. და მე ამტკიცებია, რომ ბავშვებს არაფერი არ ემართება და არანაირი გართულება არ არის ვაქცინებთან კავშირში. აი ეხლა კენედიმ დააყენა საკითხი და მოითხოვა, რომ ყველა ვაქცინამ თავიდან დაამტკიცოს, რომ არის უვნებელი და არის ეფექტური. კარგი, ეს ალკე თემაა. ეს საკმაოდ დიდი თემა, იქ ძალიან დიდი ძვრები არის ამერიკაში. ძალიან ბევრს აკეთებს ახლა ახალი. მაგრამ აი ჩვენ მაინც აუხსნათ ტელემაყურებელს ახლა ჩვენს მაყურებლებს უცნაური აი სეზონური გრიპიც არის, რაღაც უცნაური გრიპებიც არის, ხო, ზოგი უსიცხოა, ზოგი ისე, ზოგი ასე. აი თქვენ მაინც კომპეტენტური გრადებით და რო ურჩიოთ, აი დაუკონკრეტოთ, ის რა არის ეს, რასთან გვაქვს საქმე. კი ბატონო, ახლა ისიც რა, თუ არის ახლა ეს გრიპები და გრიპის მაგვარი დაავადებები, ну რაც მიდის ჩვეულებრივი კლინიკით, რამდენიმე ტიპი დადის ახლა ერთდროულად. ზუსტად ვერ ვეთქვით, რამდენი არავინ არ იცის, იმიტომ რომ ძალიან განსხვავებული კლინიკაა, რა მხრივ. ზოგს მაღალი სიცხით აქვს, რამდენიმე დღე და ვერ იგდებენ, ზოგს საერთოდ უსიცხოთ აქვს, მაგრამ თითქმის ყველა აღნიშნავს ყელის ტკივილს და ცხვირში აი მხაჭუნის გრძნობას, ცხვირში და ბრონქებში. ზოგს ყველა განხანგრძლივებული. აი რაც შეეხება ამ სიმპტომს, აი ყელის სიმშრალეს, ყელის ტკივილს, ეს გამოწვეული არის როგორც ანგინა, იმითი ვირუსული და ბაქტერიული, ასევე იმითი, რომ ჰაერი არის ძალიან დაბინძურებული. გახსოვთ თქვენ, რომ რამდენიმე დღის წინ იყო საუბარი იმაზე, რომ არაბუნებრივი იყო ცა და არაბუნებრივი იყო ჰაერი. პირდაპირ იგრძნობოდა ჰაერში, რომ რაღაცა იმას არ სუნთქვა, რაც საჭიროა და აი ცხვირის გამოხოცვის დროს ადამიანებს პირდაპირ რაღაც ნაწილაკები გამოზდიოდათ ლორწოსთან ერთად. ეს არის, ну, ჯერ ერთი ეს ქიმტრეილერები, რომლებსაც დღესაც უარყოფენ ჩვენთან და იძახიან, რომ ეს არის შეთქმულების თეორია. ამ დროს ტრამპის ადმინისტრაციამ დადო პირდაპირ დოკუმენტები, რომ ეს არსებობს, რომ ეს არის პენტაგონში შექმნილი სპეციალური განყოფილება, რომელიც ხელმძღვანელობს აი ამ ქიმტრეილერებს და ჰარპის სისტემას, რომელიც აკონტროლებს კლიმატს და ცვლის მას როგორც უნდა. ეს აღარ არის მეგობრებო დახურული სიტუაცია. ანუ თავის სახელმწიფოს თავდაცვის სამინისტროს იმას ამაზე ამბობს, პენტაგონზე? ხო, მაგაშია საქმე. და დოკუმენტები გაასაჯაროვდა ეს ყველაფერი. და აიგრძალა. პირველი ფლორიდა შტატი იყო, რომელმაც გამოაცხადა, რომ აკრძალა მის თავზე ამეების გადმოყრა. ეს არის პარიზის ხელშეკრულება, რომელიც დაიდო იმისათვის, რომ ებრძოლონ გლობალურ დათბობას. და ეს ოფიციალურად დამფრინავენ ეს თვითმფრინავები და ყრიან იქიდან 1000-ნაირ მეტალებს და შხამებს. მათ შორის არის ალუმინი, არის
ეს რა ქვია, კადმიუმი, სინდიყი და თუ აღარ მახსოვს, ბევრი სხვადასხვა ელემენტია. თუთია თუ არ ვცდები, ეს ზუსტად ახლა არ შემეშალოს, 10-მდე ჩამონათვალი არის გაშიფრული, რასაც შეიცავენ. ოფიციალურად. ეს ხდება ოფიციალურად. კი არავინ არ იმაშვება, ტყუილს კი არ აკეთებს და ჩუმად კი არ აკეთებენ. ამიტომ ამერიკა გავიდა პარიზის ხელშეკრულებიდან და ტრამპმა დააწესა, რომ ამერიკის თავზე ესენი აღარ იფრენენ. და კენედის ჰქონდა ესეთი პროგრამა გააკეთა, დაარქვა ამას, დავიბრუნოთ ამერიკას უბრუნებთ ცას. ანუ სუფთაცა უბრუნდება ამერიკას ამების გარეშე, მაგრამ ჩვენთან ამის მერე უფრო დიდი შემოტევა წამოვიდა. ამერიკას კი, მაგრამ ჩვენთან არა, ისეთ ბატონრავით, როდესაც ეს გამჟღავნდა და დაიბეჭდა და ითქვა ხმამაღლა, ეს იყო რამდენიმე თვის წინ ჩვენ გაზაფხულზე. იმის მერე თუ გახსოვთ, თქვენ ზაფხულში ძალიან შემცირდა ეს ფრენები და ერთი პერიოდი საერთოდ არ იყო. აი სადღაც ოქტომბერში ისე მოიმატა. კი. ნუ რატო დადიან ახლა ეს არის ევროკავშირის და ევროპარლამენტის და ამათ დადგენილება და გაეროსი. მაგათი პროგრამა არის და რო კითხო არ ექვემდებარებიან. რაც არ აწყობთ, იმაში უპირისპირდებიან ამ ევროკავშირს და ესეთ რაღაცებში, რაც ეხება აცრებს, რაც ეხება ჯანმრთელობას, რაც ეხება აი მციდან ჩამოყრას ამისი, ამაზე არაფერს არ საუბრობენ და იმარება ეს საზოგადოებიდან, ხო? და ახლა როდესაც მე და ჩემი მეგობრები ესე ვაზიარებთ აი ამას Facebook-ით და სოციალური ქსელებით, ყველაფერი ეს იბლოკება, ხრება საერთოდ და ფაქტობრივად ნახვადობა ჩემს იმას აღარ აქვს საერთოდ. ძალიან ახალშობილში მე ვერ ხედავ რომ კონდეს. შემცირებულია კი. შემცირებული არ ქვია, პრაქტიკულად არ არის 5 და 6 კაცი თუ ნახავს, ეს არაფერს არ ნიშნავს, როცა ინტერესი ამ თემებისადმი ესეთი დიდია. სერიოზულად იბლოკება კი. დავიჯერო რომ რაც შეეხება ვაქცინაციის სიახლეებს ამერიკაში რაც ხდება, იმას 5 კაცზე მეტი არ ინტერესდება იმით და არ უყურებს. გამორიცხულია ხო? იგივე ქიმიტრეილერების თემას ხო? აი ამიტომ არის ჩვენ რომ მაშინაც ვაჩვენეთ აი ეს წიგნი მეგობრებო, რომელიც ბატონმა იაკობ ლეჟავამ დაწერა. არის ძალიან აქტუალური რომ გაგახსენდეთ ის, რაც გადავიტანეთ და როგორ სირკვევა ბევრმა არ იცის რა ხდებოდა ეცი ბატონ დავით. ამა გამოყვირო მე მგონია რომ ყველაფერი იცის ახლა. თურმე ესე არ არის. ბევრსაც დავიწყდა. და ამის მტკიცებულება არის ის რომ მიდიან და ბავშვები მიყავთ აი ამ გრიპის გაუგება რაცრაზე აბსოლუტურად. და დაიმახსოვრეთ რომ ალუმინის ადჟუვანტი, რომელიც შედის თავის წვინში, ის გადის ყველანაირ დამცველ ჯებირს, მათ შორის ჰემატოენცეფალურს. რა არის ჰემატოენცეფალური ჯებირი? ეს არის ის დამოჟნა, როგორ არის ქართულად დამოჟნა? საბაჟო, რომელიც არ უშვებს მტერს, რომ გადალახოს და შევიდეს თავის წვინში. აი დააკვირდით, რაც არ უნდა მაღალი სიცხე ქონდეს ადამიანს, თავის წვინი არ ზიანდება როგორც წესი, ხო? რაც არ უნდა ინფექციები ქონდეს, ულპება რაღაცა ორგანოს, სეფსისი სასწავლები ჭირს, ყველგან ამჯერა არის, თავის წვინი არის დაცული. აი ეს ამას აკეთებს, აი ეს საბაჟო ჰემატოენცეფალური ჯებირი, მაგრამ აცრებში, ვაქცინებში შედის პოლისორბატ 80, რომელსაც არავინ არ ახსოვს ყურადღებას. იმიტომ ის არ არის ესეთი ტოქსიური, თუმცა კანცეროგენი არის. მაგრამ მას აქვს ერთი თვისება. მე რო შევისწავლე ეს წრების წინ ძალიან გამიკვირდა. ეს არის როგორც ცელოფანის პარკს რო შემოაკრავ რაღაცას, ესე ეკრება ნებისმიერ ნივთიერებას და შეყავს ის თავის წვინში. ანუ აი ეს პოლისორბატი ატყუებს აი ამ მებაჟეებს, რომლებიც განან ტვინის დაცვის სადარაჯოზე. და ნებისმიერი რამის შეყვანა შეუძლიათ. თავის დროზე, როცა ეს გამოიგონეს, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამოგონება და რატოა გამოგონებული? იმიტომ რომ როდესაც სამხმარი არის თავის ტვინის სიმსივნეზე, იქ ვერ აწვდენ ვერანაირ წამალს. და სწორედ აი ამ ტექნოლოგიით, აი ამ პოლისორბატის მეშვეობით ხდება თავის ტვინში მიწოდება წამლის, რომელიც არის საჭირო. ანუ ნახეთ საჭიროების შემთხვევაში, როგორ გამოიყენებ რაღაცას არის სასარგებლო, მაგრამ ესენი იყენებენ იმისათვის, რომ ის შეაყარონ უკვე 1000 უბედურება, მათ შორის ალუმინი, რომელიც ისე ვერ გაივლიდა ამ ჯებირს ამის გარეშე. ეხლა ამაში გავერკვიეთ, ხო? ეხლა მე მინდა პირველ რიგში ბოდიში მოვხადო ყველას
ვინც წლების განმავლობაში იყენებდა ჩვენ წამლებს, ჩვენ ქონდა პროგრამა ნუ გეშინია გრიპის, რომელმაც 30 წელიწადზე მეტი იმუშავა, მაგრამ კოვიდის დროს მე დავკეტე ეს პროგრამა, იმიტომ რომ 1000 შარს გადავეყრებოდი. იყო რაღაც პროვოკაციები ჩემ წინააღმდეგ და ჩემი გუნდის წინააღმდეგ, ამიტომ ჩვენ იზოლებულები ვიყავით, რომ ესე დაგვაკეტა ყველაფერი, მათ შორის ის აფთიაქიც, სადაც ზარდებოდა. ეხლა დღესაც მირეკავენ, დღესაც მაწუხებენ, მომხმარებლები განსაკუთრებით ბავშვებზე ქონდა ჩვენ აქცენტი და პრაქტიკულად ყველა სეზონი ისე გადიოდა, რომ ისინი იმუნიტეტის გამოძლიერებელ წამლებზე იყვნენ, უბრალოდ გამოჯანსაღებელზე, არა გამოძლიერებელზე და იყვნენ შემდეგ გაგეცინებათ, მაგრამ მალამოსი და უფრო სუბუქად საპროფილაქტიკო საშუალებების ძირითადად ბუნებრივი იმებზეა განსაკუთრებით. აბსოლუტურად ბუნებრივი. ეს მალამო იყო მამოაჩენის მამის, ჩემი დიდი ბაბუის შექმნილი, ანუ საგვარეულო მალამო იყო, რომელიც კეთდება ეთერზეთებზე და საკმაოდ ძვირიჯდება. ნუ ჩვენთან იყო თვითღირებულებაში იყიდებოდა ყველაფერი, მით უმეტეს რაც ბავშვებს ეხებოდა. ნუ დღესდღეობით ხალხი აშენდა ამ წამლებზე, ახლა იგონებენ დეტოქსის წამლებს, საპროფილაქტიკო, სამკურნალოს და ესე შემდეგ. ყველას ხელი მოუმართოს ღმერთმა, ძალიან კარგი, მაგრამ ცოტა თუ დააკლებენ ფასებს, ალბათ კარგი იქნებოდა. და ნუ ხა მე ბიზნესმენი არა ვარ და ვერ დავადებდი იმ ფასს. თვითღირებულებამაც აიწია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეთერზეთების ნაწილი შემოქონდა რუსეთიდან. შედარებით იაფი იყო და ძალიან კარგი ხარისხისაც იყო. ამიტომ მე მინდა ისევ და ისევ გავიმეორო, რასაც კოვიდის დროსაც ვამბობდი, მაგრამ ზოგს დაავიწყდა, ბევრს არ უნახია და არ უსმენია, იმიტომ რომ YouTube-ზე დევს ეს ჩემი ისინი რჩევები და მინდა მივცე კონკრეტული რჩევები, დრო გვაქვს მე მგონი ამისი და ვისაც გაინტერესებთ, თქო დაიღოთ, მოიმარაგოთ ხაღალდი და ფუცელი და საწერი საშუალება და უბრალოდ ჩაიწეროთ, იმიტომ საკმაოდ ბევრია და ესე ვერ დაიმახსოვრებთ ყველაფერს. ისევ და ისევ ბავშვებზე ვაკეთებ აქცენტს, მეგობრებო. იმიტომ რომ ბავშვი ყველაზე დაუცველია და არავითარ შემთხვევაში არ აცრეთ ბავშვები. ნუ თქვენ აიცრეთ და მით უმეტეს ბავშვებს ნუ აცრეთ. პირველი, რაც არის ვირუსების საწინააღმდეგო, ეს არის ნიორი. ნიურის ეშმაკსაც ეშინიაო, ქართველები ამბობდნენ და სიმართლესთან ახლოს არის დღესდღეობით არაფერი უკეთესი მსოფლიო მედიცინაში არ შექმნილა. და თუ გახსოვთ, ადრე ქართულ ოჯახებში, სოფლებში რო შეხვიდოდი, ეკიდა ნივრის სნულები, როგორც სამზარეულოში, სადაც მთელი დღე იყო ოჯახი, ასევე ბავშვის ლოგინის სიახლოვეს მის თავზე. ვირჩევთ, რომ დღესაც ეს გააკეთოთ. აი ნივრის სნულები ასევე ცოტა ნაკლები ძალა აქვს, მაგრამ ხახვის სნულები საკმაოდ კარგი დამცველია. არის დაფნა, ევკალიპტი, ნიორი, ხახვი. რამაც შეიძლება თქვენი საცხოვრებელი გარემო დაესვას. ახლა კონკრეტულად როგორ უნდა გავაკეთოთ, გარდა იმისა, რომ სნულს დავკიდებთ, უნდა ავიღოთ ნიორი, დავჭრათ ძალიან თხლად, რაც შეიძლება, დავაწყოთ პატარა ლარნაკებზე, ან პლასმასის რაღაც ნივთებზე და დავდოთ თუ არ აქვს ზაღლი და კატა ლოგინის ქვეშ, ბავშვის ლოგინის ქვეშ, ან ლოგინის გვერდზე. თუ კი საშუალება არ არის იმის, რომ ქვეშ ჩადო. თუ არის ცხოველები, ან ბავშვი რომელმაც შეიძლება მივიდეს და აიღოს ეს და შეჭამოს, თუმცა არაფერი მოუვაროთ შეჭამოს, მაშინ ვდებთ ამას ცოტა ამაღლებულ ადგილას. შეიძლება კანადის თავზეც. ასევე შეიძლება დავდოთ ფორთოხლის, გრეიფრუტის და მანდარინის კანები, ჩვენ ხო ვყრით მათ მაინც. აი ესენი შემოვაწყოთ ყველა იმაზე, აი კარადების თავებზე, ყველგან სადაც კი შეიძლება რომ ზევიდან დაიდოს. იმიტომ რომ ის ეთერზეთები, რომლებიც გამოიყოფა, ისიც თავის საქმეს აკეთებს და წვენს იმ გარემოს, რომელშიც ჩვენ ვარსებობთ. და ძალიან მარტივია და ნუგონიათ, რომ სიმარტივის გამო უნდა უარყოთ. ყველაფერი გენიალური არის მარტივი, ეს არის ცნობილი, მეგობრებო. და ჩვენი წინაპრებისგან გადმოსული ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ და გავითვალისწინოთ. შემდეგ
არის ესეთი საშუალება, რომელიც არის ძალიან იაფი, შეგიძლია დაკრიფოთ დასავლეთ საქართველოში, ეს არის ევკალიპტი. აფთიაქებშიც იყიდება. აი, დაახლოებით 10 ღერი ფოთოლი ევკალიპტი რო ჩაყარო 1 ლიტრ წყალში, კარგად აადუღო, დუღილამდე მიიყვანო, ორთქლი რო გამოდის და ეს გაატარო მთელ ოთახში. და მოიარე ამით, მე ისევ დადგი რო გაცივდება და ისევ მოატარე და დრო გეგდას გაზის ქურაზე და დრო ჩართე და ეს გაიმეორე. განსაკუთრებით ბავშვის საწოლ ოთახში. როდესაც გაანიავებ ამ ოთახს, უკვე ამის საშუალება არის, შემდეგ მოატარე ესეც. ესევე შეგიძლია გააკეთო დაფნის ფოთლისგან. მასაც აქვს საოცარი თვისებები, მისიც ეშინიათ აი ამ ბნელ ძალებს, როგორც ჩვენი წინაპრები ამბობდნენ, ანუ ვირუსებს და ბაქტერიებს. ეს უფრო ბაქტერიოციდულია, მაგრამ იმდენი ბაქტერია არის ჩვენ გარშემო, რომ აი პატარა უმსუბუქესი ვირუსის რო შეხვდება, ის ბაქტერია იწყებს უკვე თავის მოქმედებას და ესენი კომბინაციაში გვანგრევენ, ესე ვთქვა, თორე ანთებითი პროცესი, იგივე ფილტვების ანთება არ არის ვირუსული. ეს არის უკვე მეორადი გართულება ბაქტერიების. იგივე რაც ხდებოდა კოვიდის დროსაც, გახსოვთ თქვენ. როდესაც ანტიბიოტიკებს ხებულობდნენ ადამიანები, რომელიც აკრძალული იყო პროტოკოლის სხვათა შორის. და სწორედ ეს ანტიბიოტიკები მოქმედებდნენ იმ ბაქტერიებზე, რომლებიც იწყებდნენ, ესე ვთქვათ, გაგულავებას იმ კოვიდის ვირუსის ფონზე. თუმცა კოვიდის ვირუსი საკმაოდ სუსტი იყო და არ იყო ისეთი დამაზიანებელი თავისთავად. შემდეგი კომპონენტი ჩვენი ჯანმრთელობისათვის, რომელიც არის ასევე იაფი და იორღა და ამიტომ ცოტა უყურადღებო დატოვებული, ეს არის ლიმონი. ლიმონი არის აბსოლუტურად უებარი. და მე გეტყვით აი რეცეპტს ესეც. ესე იგი, ჯერ ერთი ხა ჩაიში ჩვენ წინაპრები დილას, აღამოს ყოველთვის ჩაიში თვითონ აჭერ ლიმონს მაინც მაშვებოდნენ, აგდებდნენ, ხო? და არის ესეთი რეცეპტი, რომელიც მე დიდი ხნის წინ შევქმენი და წლების განმავლობაში ამას უზიარებ ამ ადამიანებს და სხვებისგან განსხვავების ჩემი რჩევები არის უფასო. ოღონდ გააკეთონ და ოღონდ დაიჯერონ. ის დაიჯერებს და გააკეთებს, მადლობელი დარჩება ჩემი და მე მისი მადლობელი ვიქნები, რომ მან შეინარჩუნა ჩემი რჩევების წყალობით ჯანმრთელობა. ეს არის, ესე იგი, 2 ცალი ლიმონი, 2 ცალი ფორთოხალი, ოღონდ ქართული, აი ესეთი უბრალო ფორთოხალი, სქელგანიანი და 1 ცალი გრეიპფრუტი. ესეც არ არის ლამაზი, უცხოური და წვნიანი, არამედ აი ჯღანი რო არის და მწარე რო არის, კანიანი ქართული გრეიპფრუტი. ეს უნდა გატარდეს თავის ყურკიან, კანიან, ყველაფერად კარგად გაირეცხო ჯერ და გარეცხვა როგორ ხდება? ჩვეულებრივ გარეცხა, მე კარგი არის თუ ესეთ მას გარეცხავ შემდეგ სოდიან წყალში, ან მარილიან წყალში ცოტა ხანი და შემდეგ გადარეცხავ ისევ ჩვეულებრივი წყლით და შემდეგ გაატარებ ხორცისაკებ მანქანაში. და ამატებ ასევე გატარებულ 2 კბილ ნიორს, საშუალო ზომის კბილს. ამას დაასხამ. ისიც უნდა ჩაყარო ეს ყველაფერი ჭურჭელში, რომელსაც აქვს ცოტა ვიწრო ფსკერი. აი კომპოტები რო არის ხა შე ფეიხოიას კომპოტი, მაგრამ ხილიც რო ყრია ფეიხოიას, გრძელი ეს არის, ცოტა სქელი ძირი აქვს, განიერი ძირი აქვს და უფრო ვიწრო ყელი. აი მაშინ არის ძალიან მოსახერხებელი. არ მახსოვს რაღაც ფირმის არის ეს კომპოტები. აი ამაში ჩაყრი და დაასხამ არახს, იმდას რომ ეს დაფაროს. ან თუ არაყი არ აქვს, შეგიძლია სპირტი იყიდო და გააზაო წყალთან, 1-3-თან. სადღაც გამოგივათ 30%-იანი, 25-იანი ესე. ისე რომ დაფაროს ეს და დგამთ ბნელ ადგილას, კარადაში, არა მაცივარში და არა სითბოში. აი სამზარეულოს კარადაში შეიძლება დაიდგას. ან თუ გაქვთ რამე ესეთი სათავსო. და 48 საათის განმავლობაში ტოვებთ იმ ადგილას. რამდენჯერმე დღის განმავლობაში მიდი და აჯანჯღავეთ კარგად. და ეს საპროფილაქტიკო საშუალება, იმუნოკორექტორი, ანუ იმუნოსტიმულატორი, როგორც კიდე დაუძახეთ, იმუნიტეტის გამოძლიერებელი, მოკლედ, არის მზად. შემდეგ ყოველ დილას ამოიღებთ 1 კოლს იქიდან, თავის წვნიანად, ჩენჩოიანად და ჩაიდებთ ჩაიში. 1 ჩაის კოლზი საკმარისი არის სრულიად.
ეხლა რაც შეეხება ბავშვებს, აი აქ ცოტა ის არის, სპირტი ცოტა უფრო ნაკლები კონცენტრაციის უნდა გააკეთოთ თუ პატარები ყავთ სახლში და ისევე შეგიძლიათ ოღონდ ცოტა უფრო ნაკლები მისცეთ, არაერთი კოვზი, არამედ ნახევარი ჩაის კოვზი და ნაკლები სპირტი უფრო მეტი ჩენჩორო იყოს შიგ. შემდეგი გარეგანი გამოყენების რომ არ შეხვდეთ ვირუსი, როცა გადიხართ გარეთ. რა შეგიძლიათ გააკეთოთ? დაჭმიტოთ ნიორი ერთი კბილი, დაასხათ მას არაყი, ან ისევ სპირტი 30%-იანი, გააჩეროთ რამდენიმე საათი და შემდეგ ეს ნაყენი ერთი ერთზე გააზავოთ წყალთან და რო გადიხართ სახლიდან, აი ესე ნესტოებში, ოღონდ შიგე არა, აი ესე გარედან ნესტოებთან და პირის უბეებთან წაისვათ. იგივე შეგიძლიათ წაისვათ ფეხის გულებზე და წაუსვათ ბავშვს ფეხის გულებზე. ოღონდ ბავშვი თუ პატარა არის, მას დაუმზავებთ უფრო მეტად წყალთან, სადღაც 1-3-თან, 1-4-თან და კარგად შეუზავთ აი ამას ფეხის გულში და ჩააცმევთ წინდას. ეს არის ძველი ტიბეტური ეშმაკობა, ესე ვთქვათ. და შემდეგ ეს წინდა რამდენიმე საათი უნდა მთელი ღამე დატოვებთ და უკვე რო გახდეთ დილას, ეს წინდა აკეთებს აი ნეგატიური ენერგიის აკუმულირებას გამოაქვს. აი ამ წინდა სასურველია იყოს შალის, თუ არა ბამბის, არასინთეთიკური რა თქმა უნდა. და შემდეგ ტიბეტელები ამას დებდნენ სპეციალურ ბადეებში, რომელსაც აგდებდნენ მდინარეში და გამდინარე წყალში ედოთ რამდენიმე საათი. დღეს ამის საშუალება არ აქვს, ამიტომ უბრალოდ ცივ წყალში უნდა ჩავდოთ და რამდენჯერმე გამოვცვალოთ ეს წყალი. ან ცოტა ხანი გამდინარე ონკანის წყალში გქონდეს. ძალიან სერიოზული შველა არის ბავშვებისთვის განსაკუთრებით. კიდევ ერთი რამე მინდა თქვა. აი ჩვენ რას ვაკეთებთ? ვებრძვით სიცხეს, ხო, განსაკუთრებით ახალბედა დედები. მათ გასაგონად მინდა ვთქვა, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ებრძოლოთ სიცხეს, თუ ის არ არის 39-ის ზევით. და რატომ? იმიტომ რომ იმუნიტეტი ანტისხეულების გამოყოფას იწყებს მხოლოდ 38.5-ის ზევით. სადღაც 39-მდე მისულზე. და თქვენ რომ ამ სიცხეს აგდებთ, ამით თქვენ იმუნიტეტს თიშავთ ფაქტიურად და უშლით მუშაობაში ხელს. ანუ ორგანიზმი ცდილობს რომ დაწყას ამ სიცხით ის ვირუსი, რომელიც შეჭრილია ორგანიზმში. ანუ მტერს ხვდება ცეცხლით და თქვენ ამ ცეცხლზე წარმოიდგინეთ რომ ასხამთ წყალს ან აყრით ყინულს და მას უშლით ამაში ხელს. და ის გადადის აი როგორც ნაკვერჩხალი ხდება ცეცხლის მაგივრად და ესეთი დაავადება შემდეგ დიდხანს გრძელდება, სიცხე ისევ ბრუნდება და თუ უნდა მორჩენილიყო თქვა 5 დღეში ან 1 კვირაში, შეიძლება მთელი თვე გაგრძელდეს. ამიტომ აი ეს უკიდურეს შემთხვევაში, მხოლოდ თუ კი 40-მდე ადის სიცხე, შეგიძლიათ მისცეთ მაშინ ეს სიცხის დამწერი. ნუ ამ გამონაკლისი მინდა თქვა არის უფრო ღია ფერის ესეთი ცოტა თონდლო ბავშვები, რომლებიც მიდრეკილები არიან კუნჩხვების მიმართ. აი კუნჩხვიან ბავშვებს შეიძლება უკვე 39-ზე განუვითარდეს კუნჩხვა, ამიტომ მათ უფრო ადრე შეიძლება მისცეთ ეს დამგდები. თუმცა სანამ მისცემთ სიცხის დამგდებს, პირველ რიგში ეცადეთ რომ ბუნებრივი საშუალებით, როგორც ჩვენი წინაპრები კურნალობდნენ, ისე დაუგდოთ ეს სიცხე. და ეს არის რა? ნუ ჯერ ერთი ეს არის გრილი ვანნა, აბაზანა უკაცრავად. ეს არის სამი სახის ჩაი. პირველი ჩაი ეს არის ჟოლოიანი ჩაი, რომელიც არის სიცხის დამგდები და მისი მექანიზმი არის რომ ძირითადად ოპლმდენი ეფექტი აქვს მას. მეორე ეს არის ცაცხვის ჩაი, რომელიც რატომღაც დავიწყებულია და ცაცხვის ჩაის აქვს გარდა სიცხის ოპლმდენისა, უფრო მსუბუქის ვიდრე ჟოლოს ჩაის, მაგრამ საკმაოდ ძლიერი და მას აქვს ასევე ანთების საწინააღმდეგო ეფექტი და ის ძალიან კარგი ანტიოქსიდანტია. იყიდება აფთიაქებში, თუ არა და შეგიძლიათ თქვენ თვითონ დაკრიფოთ და გქონდეთ თქვენი დამზადებული აი ეს ცაცხვის ყვავილები. და არის კიდე ერთი ჩემი საყვარელი რეცეპტი, ეს არის ნივრიანი ჩაი. ნივრიანი ჩაი არ არის იმდენად სისხლის დამგდები, ამას სხვა მექანიზმი აქვს. ეს აძლიერებს იმუნიტეტის აძლევს უბრალოდ მიმართულებას იმუნიტეტს, რომ ებრძოლოს ვირუსს უფრო ძლიერად. ანუ აძლიერებს
იმუნიტეტის ანტივირუსულ მოქმედებას. და როგორ კეთდება? კეთდება, უნდა დააყენოთ, დაყენებული ჩაი გააკეთოთ ჩვეულებრივად და ცოტა როგორც ვამთ, იმაზე ცოტა მუქი გააკეთოთ, შემდეგ ანუ აყენებთ ჩაის, შემდეგ გადაგაქვთ ის ჩაის ნავარკა ჩვეულებრივად ჭიქაში, როგორც ვამთ ისე, ადამატებთ მას დუღარეს და ჩააჭრიდავთ შიგ ორკბილ ნიორს. ჩაჭყლეტით უნდა ხო? ჩაჭყლეტით, ხო. ან ჩანაყოლი თუ გაქვს სანაყი, მაგრამ ეხლა საჭმეტები არის. ორი საშუალო ზომის კბილი. და ცოტა შაქარი უნდა. დიაბეტი თუ გაქვთ, მაინც უნდა შაქარი, თუნდაც კოვზის 1/4. ამას მოურევთ, დაახურავთ თავზე და შეფუთავთ 15-20 წუთით. და აი მცხელ მდგომარეობაში სვამთ. დღეში რამდენჯერმე. როგორც კი იგრძნობთ, თქვათ, რომ რაღაცა გეწყებათ, ან იყავით კონტაქტში. და გარშემო ვიღაცას ქონდა, ან ოჯახის წევრს აქვს, ან სამსახურში ქონდა, ან ეჭვი გაქვთ, რომ ვიღაცას ქონდა და შეიძლება გადმოგედოთ. მაშინვე დაიწყეთ ამის მიღება. დამეთანხმეთ, რომ არაფერი ამაში რთული არ არის, ხო, ყველაფერი ასეც ვამბობ. კიდევ ერთი ძალიან კარგი საპროფილაქტიკო საშუალება, რომელსაც მე კორონას დროს ბევრს ურჩევდი და ბევრმა გადაირჩინა ამით თავი, ეს არის წყალბადის ზეჟანგი. აი სადღაც განხვედით, ხო, თქვათ მიდიხარ სახლიდან სამსახურში და ჩაჯექი ტრანსპორტში. ტრანსპორტში დიდი ალბათობით შეიძლება შეგეყაროთ ვირუსი. რა გადმოგედოთ ვიღაცამ დააცემინა, ვიღაცამ დაახველა და მოხვედით სამსახურში. აიღეთ წყალბადის ზეჟანგი, დაახლოებით 10 წვეთი, ერთი ყავის ჭიქა წყალი, ჩვეულებრივი თბილი წყალი, აურიეთ მასში და თან იქონიეთ ან პიპეტი, ან შპრიცი, ინსულინის შპრიცი თუნდაც. და ჩაისხით ჯერ ერთ ნესტოში, მერე მეორეში, იმდენი, რომ ცხვირიდან გადავიდეს ხახაში და ჩავიდეს პირში, მერე განმოვაფუთხებთ. დანარჩენით, რაც დარჩება, აი ამ ჩასხმის შემდეგ, გამოივლეთ პირი, ზურო და ყელი. ჩვენ ყელს არ ვაქცევთ იმ ხელა ყურადღებას. ამ დროს ძალიან სერიოზული არის ვირუსებთან ბრძოლაში ყელი, ცხვირი და პირხახა. იგივე ცხვირი, ეს არის უბრალოდ სუნთქვის საშუალება, ეს არის ფილტრები. და აი იქ სწორედ აი ამ ბრმა გამორეცხვის შედეგად, ეს არის იოგების მეთოდი, საერთოდ გამორეცხვა ცხვირხახის ყოველ დღეში რამდენჯერმე და არის ყველგან არ არის მოგონილი. ეს არის აი იგივე არა მარტო იოგების ის არის როგორც წესი, მაგრამ ბევრსაა გადაღებული, ბევრ ხალხურ მედიცინაში არის. იმიტომ რომ როდესაც ადამიანს შეხვდება ვირუსი, პირველი 2 ან 3 დღე ორგანიზმი ებრძვის მას და აჩერებს აი ამ სწორედ ფილტრების საშუალებით, ცხვირხახისა და ყელის საშუალებით და ისინი იქ არიან ჩაბუდებულები. და ის რომ ადამიანს აი ყელის სადამ დაჩერდებამდე აი ყელში რაღაც სიმშრალე აქვს, რაღაც დისკომფორტი აქვს, ქავილის მაგვარი შეგრძნება აქვს. სწორედ მაგაზე მეტყველებს, რომ რაღაცას ებრძვის აი ამ მუშურა ჯირკვლების, ანუ გლანდების მეშვეობით. აქედან მოდის ეს გლანდების გაღიზიანება და დიდი შეცდომაა, როცა ბავშვს მიიყვანენ ექიმთან და მაშინვე იწყებენ გლანდების ამოჭრას. ეს არის ორგანო, რომელიც ბავშვს ჭირდება და დიდი ხნის განმავლობაში პუბერტადის ასაკამდე ასრულებს იმუნიტეტის წამყვან ფუნქციას, სანამ მას ჩამოუყალიბდება იმუნური სისტემა. ასე რომ აი ეს რჩევები ამას თუ გააკეთებთ, იქნება ძალიან სასარგებლო. და კიდევ ერთი მინდა ვთქვა, რომ აი დეტოქსი. ის რომ ეხლა რაღაცები დაფრინავენ ჰაერში, ის რომ მეტალებია, ის რომ ნაწილაკები აღმოაჩინეს სადღაციდან მოტანილი თითქოს აფრიკიდან თუ რაღაც უდაბნოდან არ ვიცი ადამიანები ცხოვრობენ და როგორ სუნთქავენ ამას, თუ კი ეს ნაწილაკები დაფრინავენ და როგორ არიან ცოცხლები, ან ევროპელები რომ მოგზაურობენ იქ როგორ სუნთქავენ, მე არ ვიცი. მაგრამ დავიჯეროთ, რომ ეს ესეა და მოვიდა სადღაციდან ქარმა მოიტანა. კი ბატონო, არა აქვს მნიშვნელობა რა მოიტანა ქარმა თუ თვითმფრინავმა გადმოყარა. ამ შემთხვევაში დეტოქსიკაციის გაკეთება ძალიან რთულია. აქ ჩვენ უნდა მივმართოთ ფიტოთერაპიას პირველ რიგში. და რატომ? იმიტომ რომ ყველაფერი ამის რაც ხდება ორგანიზმში, ყველაფერი ამის გამოყოფა ხდება რითი? თირკმელებით და ღვიძლით. ამიტომ დრო და დრო უნდა მივიღოთ ღვიძლის გამოსწმენა, გავაკეთოთ და ნაღველდენები მივიღოთ
თუ არა გვაქვს ნაღმის კენჭები და თირკმელების კენჭები თუ არა გვაქვს, ავიწმინდოთ თირკმელები. ამისათვის არის, აი ეს რა თქვენ შეგიძლიათ სახელიდან გაუშვებად გავაკეთოთ, ეს არის პირველ რიგში საუკეთესო დეტოქსი არის ნიახური. აი მე თუ დამცინოდა ხოლმე პატაიმნაზე, ნიახურიდან ნივრით არ ჩესო გრიპებსო. დღეს დადგინდა რომ ნიახური არის ერთ-ერთი საუკეთესო დეტოქსის საშუალება და ამას უკვე მეცნიერულად იკვლევენ. ესევე არის ძალიან კარგი ასკილი, როგორც გამწმენდი საშუალება და დიდი არსენალი გვაქვს ჩვენ სამზარეულოში და ჩვენ მედიცინაშიც ხალხურშიც. მაგრამ ჩემი საყვარელი არის ნიახური. მეორე ეს არის კამა. აი ბავშვები ნიახურს ვერ ღებულობენ თუ მისცემთ აი სუპებში თუ შეაპარებთ, არის სპეციფიური დემო აქვს, მაგრამ ბავშვებისთვის საკმარისი არის კამა, არის ძალიან კარგი საშუალება. არის კიდე ესეთი ნაკლებად ცნობილი სტაფილოს თესლი, რომელიც წმენს და როგორც წმენს თირკმელებს, ნაკლებად ღვინს, მაგრამ იმასაც წმენს და წმენს სისწარღვებს. აი ამ საშუალებებით შეიძლება გავაკეთოთ ათასნაირი ინტერპრეტაციები, ესე ვთქვათ, ხო? გარდა ამისა, უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ ყველაფერი უნდა მივირთვათ და ვჭამოთ და დავლიოთ და მივიღოთ სეზონურად. და როდის არის ყველაზე მეტი ხველება, გაცეება ზამთარში, არა? და რომელი ხილი მოდის ზამთარში? ეს არის კომში. და ეს არ არის შემთხვევითი. კომში არის უნივერსალური ხველებისთვის, გაცეებისთვის, როგორც კომპოტების სახით, ესევე მოთუშული, ესევე მურაბის სახით და აი მიეძალეთ კომში. როცა გაცეებული ხარ და გახველებთ მაშინაც და საპროფილაქტიკოთაც იგივე ბავშვებს სიამოვნებით სვამენ მურაბიან, კომშის მურაბიან ჩაის, შეგიძლიათ ჩაი არ გაურიოთ და თბილი წყალი გააკეთოთ თბილ წყალში. ცოტა ლიმონი ჩაუწუროთ, კომშის მურაბა ჩაუწუროთ, ან კომპოტი გააკეთოთ კომში და იმაში ჩაურიოთ ლიმონი და ეს იქნება არაჩვეულებრივი საშუალება ბავშვის დაცვისათვის და მისი იმუნიტეტის განძლიერებისათვის. მით უმეტეს რომ ვიტამინებით არის ეს ყველაფერი სავსე. რაც შეეხება ხველებას, კიდე არის ესეთი ძალიან კარგი საშუალება, ეს არის კაკაოს ცხიმი, ანუ ბუთერი კაკაო, რომელიც აფთიაქებში არის, იყიდება. და არის თხისქონი, მაგრამ თხისქონი უფრო რთული საშოვნელიც არის და დასალევათაც ისეთი სასიამოვნო არ არის და კაკაოს ცხიმს აქვს კაკაოს გემო. ანუ შოკოლადის გემო აქვს ფაქტიურად. და ბავშვები სიამოვნებით იღებენ. არაფერი არ უნდა ძალიან ადვილად ნება. თბილ კოვზზე რომ დარბებთ უკვე, გაცხელებაც არ უნდა. თბილ კოვზზე მაშინ ვერ ნება. და შემდეგ ბავშვს რომ იცავთ, სხვა კოვზზე გადაუტანეთ, რომ ცხელი კოვზი არ ჩაუდოთ პირში და ისინი სიამოვნებით ლოკავენ კიდევაც ამ იმას. და გარდა ამისა, იგივე გამხნარს აი აქ ბრონქებზე უსვევთ გალსტუკის ფორმით. უნდა წაუსვათ, დღეში რამდენჯერმე შეგიძლიათ წაუსვათ. ესევე შეგიძლიათ გამოიყენოთ თხისქონი, ხო? თხისქონს მეტი გადნობა უნდა და ჩემ ბავშვობაში ან რძეში გვირავდნენ ხოლმე, ან გამთბარ ბორჯომში მახსოვს და ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა. ხო, კიდე ერთი რომ არ დამავიწყდეს. აი ახლა რადგან ჩვენ სუნთქავთ ღმერთმა იცის როგორი ჰაერით, ჩვენ ფილტვებს საჭირდება მიშველება და არის ძალიან კარგი ბუნებრივი საშუალება, რომელიც ყველასთვის ჩვენ გარშემო არის და მისაწვდომია, ეს არის წიწვოვანის წიწვები. როგორც ნაძვის, ასევე ფიჭვის წიწვები. შეგიძლიათ ჩაყაროთ, დოქი იქონიოთ, ამ დოქში ჩაყაროთ რაღაც გარკვეული რაოდენობა, 10-15 წელი ზომას გააჩნია, თუ ნაძვის არის უფრო პატარებია, ცოტა მის ჩაყრით და ეს წყალი სადღაც რამდენიმე საათი რო იდგება, შეგიძლიათ დაჩეჩქროთ კიდევაც ჩაყრამდე. უკვე გახდება ფილტვების გამოძლიერებელი. გარდა ამისა, ბაკურიანში და ეს მაღალმთიან რაიონებში, მე ბაკურიანში მინახია, იყიდება ნაძვის და ფიჭვის გირჩის მურაბები. ეს ძალიან კარგია, ძალიან კარგი სამკურნალო თვისებები აქვს და თვითონვე გეტყვიან აი ეს ბებიები, რომლებიც აკეთებენ და ყიდიან, რომელი გირჩის შემთხვევაში ჯობია. ეხლა რაც შეეხება ანგინას, ძალიან ხშირად მოგვახსენდება, რომ გაცეება და ვირუსი რთულდება რითი ანგინით, არა? ანგინისათვის
ჩვენ გვაქვს უნივერსალური, უნიკალური საშუალება, მსოფლიოში არცად არ არის, ეს არის ყლაპი, რომელიც არის გემრიელი, დამეთანხმებით უვნებელი, იაფი, ადვილად გასაკეთებელი და მოსახმარი და ბავშვები სიამოვნებით ჭამენ. ნუ რაც უფრო მჟავია ყლაპი, მით უფრო ეფექტურია, მაგრამ ბავშვებს ცოტა უჭირთ ხოლმე, ამიტომ მათთვის აი შერეული ყლაპის ძალიან სასარგებლოა. ნუ ჯობია რომ იყოს ტყემლის ან ხოგნოშოსი. ხოგნოშოს ყლაპი ტკბილია და ბავშვები უფრო კარგად მიირთმევენ ვიდრე ტყემლის ყლაპი. მეორე ეს არის გამოვლებები. ეხლა საქმე იმაშია, რომ ზოგი ბაქტერია არის გრამდადებითი, ზოგი უარყოფითი. უფრო მარტივად რო ვთქვათ, ზოგს არ უყვარს არ მეყვარება ტუტე გარემო, ზოგს არ უყვარს მჟავე გარემო. ამიტომ აქ უნდა ვიხმაროთ ორი საშუალება. ერთი სოდიანი წყალი და მეორე ძვრიანი წყალი. რიგრიგობით, თქვათ 2 საათში, 3 საათში ერთხელ ძვრიანი წყალი, მერე გავერთი 2 საათი, მერე სოდიანი წყალი. აი, კარგად ღრმა გამოვლებები უნდა გავიკეთოთ. და ისინი აი რეცხავენ აი ამ ჩვენ ყელს და ჩვენ გლანდებს, ნუშურაჯირღლებს. იმიტომ რომ ყოველთვის არის ხოლმე ნადები. ჩვეულებრივათაც ყოველთვის არის შემოტევა ბაქტერიები ჩვენ გარშემო. სულ არ გვინდა ვირუსი, სულ არ გვინდა გრიპი. ჩვეულებრივად როცა ვიღვიძებ დილას, ყველას გვაქვს ენაზე და ყელზე ნადები, ხო? და აი ამის სანაცია უნდა გაკეთდეს და მით უმეტეს როცა ავატახართ. და შემდეგი ესეც ბავშვებში არაჩვეულებრივად ეფექტური, მე ამაზე წარმატებული და ეფექტური საშუალება არ მინახია, ეს არის შინდის მურაბის წვენი. ვიღებთ ერთ ჩაისკო შინდის მურაბის წვენს და ურევთ მას დანის წვერზე სოდას და ავთქვიფავთ და გამოდის აფუდება და გამოდის ულამაზესი ვარდისფერი მუსი. უტკბილესი და უგემრიელესი. და ბავშვი ამას ჭამს. ოღონდ მერე რამდენიმე საათი რა იყო, დაახლოებით 9 საათი არაფერი არ უნდა ჭამოს და არ უნდა დალიოს, რომ ეს ყველაფერი ყელზე კარგად ჩაჯდეს და მოასწროს მოქმედება და მუშაობა. და კიდევ გავაკეთებ ესეთ გამონაკლის, მე არასოდეს არ ვიძლევი ხოლმე ჩემ რჩევებში ჰომეოპათიურ საშუალებებს. თუნდაც იმიტომ, რომ ისინი არ იყიდება საქართველოში. მაგრამ ეხლა გავაკეთებ გამონაკლის და რატომ მაგასაც აგიხსნით. არის უნივერსალური საშუალება ბავშვებისათვის. ჰომეოპათიური წამალი ბელადონა. ოღონდ ჰომეოპათიური, არა ბელადონას ნაყინი შხამიანია. არამედ უკვე ჰომეოპათიურად მომზადებული. ეს მხოლოდ და მხოლოდ ჰომეოპათებს შეიძლება გქონდეთ. შეიძლება ჩამოატანინოთ ნებისმიერი უცხოური ქვეყნიდან, ყველა ქვეყანაში არის, მათ შორის რუსეთში, უკრაინაში, ბელორუსიაში, ამერიკაში, ყველგან, ევროპის ყველა ქვეყანაში და ეს უნდა იყოს ბელადონა D ან C6, ჩაიწერეთ მეგობრებო, ბელადონა D ან C, ნომერი 6 ან ნომერი 12, კიდე უკეთესი. და ეს შეგიძლიათ 3 ან 5 ბურთულა მიცემ დღეში რამდენჯერმე ბავშვს. ეს პირველ რიგში, ეს არის ანთების საწინააღმდეგო. პირველ რიგში ეს უხდება ანგინას და ნებისმიერ ანთებას და ანგინაზე არის პირდაპირი დანიშნულება ამის გამოყენების და გარდა ამისა, თუ კი ბავშვს აქვს მაღალი სიცხე, ის აკეთებს ესეთ რამეს, სიცხეს კი არ აგდებს. ნუ ცოტათი ძალიან ზევით ასვას უშლის ხელს, მაგრამ დამწევი არ არის სიცხის, მაგრამ აი ამ ბელადონას ფონზე გაგიკვირდება, ბავშვს შეიძლება ჰქონდეს 40 სიცხე და ის კომფორტულად გრძნობდეს თავს, თამაშობდეს და თუ თერმომეტრით არ გაუზომე, ვერც ხვდები რომ სიცხე აქვს. და ის იცავს თავის ტვინს აი იმ შეღწევისაგან ვირუსის. ანუ ეხმარება ჰემატოენცეფალურ ჯებირს, ანუ იმ მებაჟეს, რომელიც იცავს ტვინს. აი ეს არის ესე ვთქვათ საიდუმლო ჰომეოპათიის, რომელსაც მე ახლა ვხსნი. და ძალიან გთხოვთ ეს გაითვალისწინეთ და მიიღეთ. მოიმარაგეთ, ვისაც გაქვს საშუალება და დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. ან საქართველოშიც არიან ჰომეოპათები, ვისაც აქვს თავისი პატარა შიგა აფთიაქები და შეგიძლიათ მიხვიდეთ და მათ თხოვოთ ეს წამალი რომ მოკიდონ ან გაჩუქონ, როგორც იქნება. გარდა მაგისა, ხო დამავიწყდა კიდე მეთქვა, ასევე უნიკალური საშუალება არის დინდგელი. დინდგელი გარდა იმისა, რომ იმუნიტეტს აძლიერებს, თუ მას მიიღებს წვეთობით,
გარდა ამისა, გამოსავლებაც არის არაჩვეულებრივი. ავის ჭიქაზე 10-15 წვეთი თბილ წყალში და იმის გამოვლება ცოტა ხანი პირში უნდა დაიგულოთ, შემდეგ გამოივლოთ და მერე გადმოაფურთხოთ და შემდეგი პორცია შეგიძლიათ გამოივლოთ და უკვე დალიოთ კიდევას. ის უხდება როგორც კუჭნაწავის მოქმედებას, უმადობას უხდება, ბავშვი ვერ დალევს, ცოტა მძიმე დასალევი არის, თავისებური გემო აქვს, მაგრამ დიდებისთვის და უკვე ზრდასრული ბავშვებისთვის, უბრალოდ წამოზრდილი ბავშვები და თინეიჯერებისთვის უკვე მისაღებია, თუ პატარებს ვერ დაალევინებთ. და იგივე დინგდელი არის კარგი საპროფილაქტიკო საშუალება, როგორ იცით, აი რო გადიხარ სახლიდან, შეგიძლია პატარა სესულზერის ხელა დინგდელი ჩაიდო პირში და აი იმერლები ამბობენ ხოლმე აგლახავე პირშიო. და ესე გადაიტანო ერთი ლოყიდან მეორეზე. ესეც კარგი დამცველია და ესეთივე დამცველი არის მიხაკი. მიხაკის მარცვალი. მაგრამ მიხაკი ხშირად ვერ გამოიყენებ, იმიტომ წნავს ხოლმე. ძველი ისა. შეიძლება ცოტა ხანი და თქვა აი კვირაში ერთხელ ან ორჯერ გააკეთო, მაგრამ რეგულარულად ვერ ისამ და მით უმეტეს ბავშვს ვერ შეშთავაზებ, მაგას ვერანაირად. კიდევ ერთი გამაჯანსაღებელი საშუალება, ისევ სეზონური, ეს არის ფეიხვე, რომელიც ახლა არის. აი კიდე სხვა მექანიზმია, თქვა, იმ რეცეპტისგან, რომელიც მე გითხარით წეღან, ლიმონი, პორტოხალი და ეს ნიური. იქ სხვა მექანიზმი არის და აქ სხვა მექანიზმია. ფეიხვეა მოგეხსენებათ, არის იოდის უნივერსალური წყარო, არა? მაგრამ აღმოჩნდა, რომ ფეიხვეა მოქმედებას აძლიერებს კივი. აი ესენი კომპლექსში ფეიხვეა და კივი არიან გაცილებით უფრო სერიოზული და ეფექტური მკურნალები, ესე ვთქვა, ჩვენი სხეულისა. გამწმენდებიც არიან, ანტიოქსიდანტური თვისებებიც აქვთ, ვინც ცოტა ჩვენ წინაპრებში ანტიოქსიდანტი. მაგრამ ან რაღაც ის ტერმინები, რასაც დღეს ხმარობთ. მაგრამ აი ეს გამოიყენებოდა ბებიაჩემის, ბაბუაჩემის დედა იყო ცნობილი მკურნალი გურიაში, მზახას ხალაძე, რომლის ბევრი რჩევა და რეცეპტი მაქვს ოჯახში შემონახული და არ ვფიქრობ, რომ ჩემი გამოგონილია რაღაცა. მე ვეღნობი ორივე მხრიდან, ყავდა ექიმები, ზოგი ხალხური მკურნალი, ზოგი ოფიციალური პროფესორი და ასე რომ მათი მისაფუძველი რას დავდაქვნა. კიდევ რა უნდა გითხრათ? არაფერი გამომჩნდა, საერთოდ ჩამოვწერე რაღაცეები. შესანიშნავი რეცეპტები გაამდეთ. მე მგონი ბევრი. კარგი რჩევებია, სხვათა შორის ძალიან და იცით, საქმე იმაშია, რომ დღეს რჩევებს არავინ აღარ იძლევა, მით უმეტეს უფასოდ გამარჯვებას აღარ ეუბნებიან ხალხს. და ადამიანებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ ექიმებთან იარონ და ეს ძვირიანი წამლები იყიდონ. მით უმეტეს ძირითადად ჩამოაქვთ უცხოეთიდან და ნახევარი საქართველო დაკავებულია ამ წამლების გასაღებით და შესაძლებლად. არა, ეს შესანიშნავი იყო, ახლა ბევრი მოусვედა და ხო, ამიტომ მე ვცდილობ სულ მუდმივად, რომ ადამიანებს დავეხმარო იმაში, აი ამ გაჭირვებულ ხალხს. მე ერთი ხაკაძე ამბობდა ამას წინა, თქვენო იმაზე მუშაობთო, დამლაგებლებზეო. და ჩვენ მქონდა მაგის განხილვა, მე მგონი ახაც ვამბობთ ამის შესახებ, არა? მე მუშაობ იმ ხალხზე, ვინც არის ქართველი, ვინც უნდა გაამრავლოს ქართული გენი, ვინც უნდა გაზარდოს ის ჩვენთვის ის თაობა. და ვისაც აქვს ფული და უნდა ყიდვა, კი ბატონო, მაგრამ გაცილებით ეფექტური არის ის, რასაც მე ვამბობ, ვიდრე ის, რაშიც უამრავ ფულებს ყრიან და შედეგები არ აქვს არაფრის. და კიდე მინდა გითხრათ, რომ მე მთელი ჩემი ბავშვობა ძალიან ჭირიანი ბავშვი ვიყავი და სულ აი ამ მებით მკურნალობდნენ და კიდე მისვამდა ხოლმე ყელში გლიცერინიან იოდიან გლიცერინს, უბრალოდ ეს იყო საშინელი პროცედურა, ძალიან უგემური. ახლა არის იოდინული და რაღაც ესეთი რაღაცა აღარ მახსოვს. არის მსგავსი რაღაც საშუალება, გამოსავლებად ხმარობენ, შეუძლიათ ის იხმარონ. მაგრამ მე მახსოვს ერთი რამე, რომ მაჭმევდნენ წიწილის ბულიონს ნივრით, ხახვით და კამით შეზავებულს. და ეს იყო უემარი წამალი, ეხლაც ესეა, ცოტა სტაფილოსი. ეხლანდელი წიწილა და ქათამი რაზე არის გაზრდილი და არის თუ არა გორმონები, ამას ვერ გეტყვით, მაგრამ თუ კი გაქვთ იმის საშუალება, რომ ნატურალური ქათამი წიწილა შეიძინოთ, აი პატარა წიწილა ვარიამდე და
და არადიდი და გადაბერებული. აი ამის ბულიონი რო აჭამოთ ბავშვს და ბავშვი თუ არ ჭამს ამ დროს, ნუ მიაძალებთ. იმიტომ რომ რაღაცა პერიოდი ჭირდება ორგანიზმს, რომ ებრძოლოს აი სიცხეს და არ უნდა. და როცა ბავშვი უკვე იწყებს ჭამას, ეს არის პირველი ნიშნები იმისა, რომ ის უკვე გამოჯანმრთელების გზაზეა. ამ შემთხვევაში ეცადეთ, რომ გახეხილი ხილი, დაბლინდერებული ხილი და ბოსტნეული, ამ შემთხვევაში ბოსტნეულსაც არ ურჩევენ, ოდნავ მოწალული ან მოშუშული, ან ორთქლზე დამზადებული, იმიტომ რომ ამ დროს კუჭის გადატვირთვა ძნელად მოსანელებელი ბოსტნეულით არ არის სასურველი. აქ ყვავილოვანი კომპოსტოსა ზევითა ნაწილი, სადაც ყვავილებია, ის არის საკმაოდ ეფექტური, ოღონდ ორთქლზე მომზადებული ჯობია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ნუ მიაძალებთ ხორციანს და თუ შეძლებდა მინერალურ წყალს დაალევინებთ, ეგეც საკმაოდ კარგია. კიდევ ერთი ანტივირუსული საშუალება, ეს არის ღუღნოშო. მე მთელი გადაცემები მაქვს ამაზე მიძღვნილი, ღუღნოშო და ამწლი. აი ღუღნოშო არის დისბაქტერიოზის აღმდგენის, თუ კითხვენ ანტიბიოტიკი დაგჭირდათ ავადმყოფობის დროს, აუცილებლად მიაშველეთ ღუღნოშო, რომ დისბაქტერიოზი არ განვითარდეს და თუ უკვე ჩაიარა მკურნალობამ და მაინც რაღაც დისბაქტერიოზის ნიშნები, ანუ კუჭის მოქმედება აირია, უფრო სწორად რო ვთქვათ, აი მაშინ ღუღნოშო და ამწლი უნდა მიაშველოთ. სხვათა შორის ეს ორივე, განსაკუთრებით ამწლი, არის ერთ-ერთი ცნობილი ხალხური საშუალება ხველების წინააღმდეგაც. და ასევე, როცა ჩაუღრმავდი ამ იმას, ადრე მეცინებოდა ხოლმე. დედაჩემი არის გურული. გურული და გურიაში სულ ეს აქვს ანწლი, აფეთიშებული, მეცინებოდა ხოლმე გურულების წამალია თქო, მაგრამ ეხლა როცა კვლევები ვნახე, რა კვლევები ტარდება მათთან დაკავშირებით, რევები აღმოჩნდა. ეს არის არ ვიცი, მე მგონი უკვლევების წამალი და თურმე ეს რევმატიულობებსაც შველის ამ ანწლის ფოთლები და ძირები და ღეროების ნახარშები, ეს აუცილებლად აკეთებს. და დისბაქტერიოზის პირველი წამალი ეხო ცნობილია. და კიდევ ერთი მინდა ვთქვა, თუ კი ამ დროს ბავშვს აქვს კუჭის აშლილობა ან ნიცას, ნუ ეცდებით რომ შეკრათ კუჭში. განსაკუთრებით ვირუსების დროს, იმიტომ რომ კუჭის აშლილობა ეს არის რა? ეს არის ორგანიზმის მცდელობა, რომ რაღაცა მოიშოროს ტოქსინები. ანუ ის თვით დეზინტოქსიკაციას ეწევა. ეხლა აქ მე არ ვსაუბრობ იმ შემთხვევაზე, როცა შეიძლება მოხდეს გაუწყლოება, როცა არის თქვა შეუჩერებელი რამდენიმე დღის განმავლობაში. მაგრამ აი 2-3 დღე თუ არის კუჭის აშლილობა და ეს დასატანი და ნუ არ იღურება წყლად, მაშინ ეცადეთ რომ არაფერი არ შეუშალოთ ამას ხელი. აძლევთ უბრალოდ რაც შეიძლება მეტი სითხეები. ეს იქნება კომპოტების სახით, თუ ეს იქნება წყლის და მინერალური წყლების სახით. და მიაშალოთ ელექტროლიტები პატარებს, ბავშვებს. თუმცა შეგიძლიათ მიიღოთ. ამ შემთხვევაში ისევ და ისევ ანტი იქნება უებარი საშუალება. შეგიძლიათ მიაშალოთ კიდე ესე ცნობილი საშუალება, როგორც კომშის ქერქების, კანების ნახარში, რომელიც არის შემკვრელი. ესეც შეგიძლიათ, მაგრამ ანტს კიდე სხვა დანიშნულება აქვს. ის დაეხმარება დეზინტოქსიკაციაში, ჩამორიცხოს, აი ჩამოფსხნას ის ლორწოვანი გარსი, რომელიც ზიანდება ამ დროს. და რეგენერაცია მოახდინოს ორგანიზმმა ახალი ლორწოვანის. მე მგონი რაც მოვინიშნე ყველაფერზე ვისაუბრე. რამე კითხვები ხო არა? წიგნის წარუდგინოთ ახლა ჩვენ 10 წიგნი შემოგვივიდა ის. აი ეს და თქვენ მოგანდობთ. კიდევ ერთი გამორჩა უკაცრავად. ესე იგი, როდესაც აქვს ბავშვს სიცხე და ვერ უხდებთ, ხო? აი როცა ჩემ ბავშვობაზე წავედი და მე გადავედი სხვა რამეზე, მე მახსოვს ბებიაჩემი რას მიკეთებდა, ეს იყო აბაზანები, რომელშიც მაყუფინებდა ფეხებს, იმამდე კოჭებამდე, რომელშიც მდოგვის ფხნილს ურევდა. იქ სადღაც 1 ლიტრაზე არის 1 სუფრის კოვზი მდოგვის, 1-2 ლიტრაზე. მდოგვის ფხნილი
თუ მდოგვის ფხნილი არ აქვს, ეხლა იყიდება სუპერმარკეტებში, შეგიძლიათ მაშინ ჩვეულებრივი გამზადებული მდოგვი ნიკორაში და მაშინ იყიდება ჩვეულებრივ მარკეტებში, ის შეგიძლიათ შეურიოთ. და 1-15-20 წუთი აი ამ ისეთი ცხელ წყალში ამატოთ ცხელი წყალი, რომ კარგად ცხელი იყოს. რო არ დაწვას, ეს ასაკიდან გამომდინარე, ხო? რა ასაკის არის გააჩნია ბავშვი. რომ არ დაწვას, მაგრამ არც გაცივდეს ის წყალი და არ იყოს გრილი. ძალიან კარგი საშუალება არის აი ესეც. და კიდე ერთი, ამაზე ეცინებათ ხოლმე, მაგრამ ნუ გაგეცინებათ მეგობრებო, მაღალი სიცხის დროს შუბლზე კომბოსტოს ფოთლის დადება არის ძალიან კარგი საშუალება. და თუ ამას ესე დაჩვეჩქვავთ, ესე რომ წვენი გამოუვიდეს ცოტა, ესედაც ხრტილებია განსაკუთრებით იმ ადგილებში. გაცილებით უფრო ეფექტური იქნება, იმიტომ რომ კომბოსტოს გამოვა განცებითი პროცესები და სისხლის ქვემოთ წევს. და გარდა ამისა, იგივე კომბოსტო შეგიძლიათ გამოიყენოთ ხველების დროსაც. ისე უნდა მოწალოთ, ისე რომ ცოტა დარბილდეს, შემდეგ ამოჭრათ აი ესე ხავსტუკის ფორმა მისცეთ და ნუ რაღაცით დააფიქსიროთ ან მაისურით, ან ცელოფნით გადაუგრათ და მთელი ღამე დატოვოთ და თუ არ არის ბავშვი ალერგიული თაფლზე, სასურველია რომ წაუსვათ კლასიკური ეს არის თაფლი. თაფლს თუ წაუსმევთ, აი ზევიდან დაადებთ ამას. და ბავშვების შემთხვევაში ეცადეთ რომ გამოიყენოთ ცაცხვის თაფლი და მოერიდეთ იმ თაფლს, რომელიც თქვა თამბაქოსია, ან წაბლის მუქ თაფლს მოერიდეთ მოკლედ. თამბაქოს თაფლი საერთოდ ბავშვებისთვის არ არის სასურველი. მე ძალიან მიყვარს არის ცაცხვის თაფლი. და უფრო ვიდრე მაისის, იმიტომ რომ მაისის თაფლში კიდე სხვადასხვა მცენარეებია, შეიძლება რაღაცა ისეთი შეყვეს, რაც არ ვიცი და ცაცხვის ეს გარანტირებულად უნებელია და ბავშვებისთვის ყველაზე ჰიპოალერგიულია. თუ თქვენ ამის ნაწილს მაინც გააკეთებთ, თუ ყველაფერს გააკეთებთ, ვინმე და ჩაიწერთ ხომ კარგი. თუ არა და ნაწილს მაინც გააკეთებთ, დარწმუნდებით, რომ ყველას თითო ჩემი რჩევა არის ძალიან ეფექტური და ძალიან ფასეული და ბევრ მადლობას მეტყვით. თუმცა მალე დაგავიწყდებათ, რომ ეს ჩემი ნათქვამია, მე არ გემახსოვრებით, მაგრამ მთავარია დაიმახსოვროთ ეს რჩევები, გამოიყენოთ და გადასცეთ თქვენ შვილებს და შვილიშვილებს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მოკლედ, ქალბატონოთინა ხალხი მოითხოვდა და დიდი მადლობა 10 წიგნი კიდევ რომ მოგიტანეთ. არ არის, რა თქმა უნდა, ცოტაა და ხვალ ჩვენ აქ ოფისში ვიქნებით 15 საათიდან, სადღაც ალბათ საღამოს 7 საათამდე და ყველა შეიძლება მომზადდეს და შეიძინოს ეს წიგნი, რომელიც ეხება იმ ძიმე პერიოდებს კოვიდის თემას. ისეთ რა ბატონო დავით, მე მინდა ამ განმარტება გავაკეთო. ზოგიერთს გონია მე რომ ვახტიურობ, რომ ჩემი დაწერილია. არ არის ჩემი დაწერილი ეს წიგნი, არანაირი შეხება არ მაქვს, უბრალოდ იმდენად კარგად არის დაწერილი და იმდენად კარგად აქვს ახსნილი ამ კაცს დაყრდნობით პირველ წყაროებზე ეს ყველაფერი და გაანალიზებული, რომ ყველა უნდა წაიკითხოს, რომ იცოდნენ რა მოხდა და ნუ ეგონებათ, ნუ გონიათ, რომ იციან. აქ ბევრი ისეთი რამეა, რაც ვიცით მარტო იმათ, ვინც მუშაობდით ამ თემებზე. იმიტომ რომ წვდომა არ ქონდა მოსახლეობას აი ამ წყაროებთან, რა ჩვენ ქონდა და უბრალოდ მე გამიკვირდა, რომ ეს ადამიანის იგივე წყაროებს ფლობდა დაახლოებით, მაგრამ ის ამერიკაშია გაცხოვრები, შვილი ამერიკაში ყავდა, იქიდან სააწოდიდან თავისი კოლეგები, მეგობრები ინფორმაციას ისევე როგორც ჩვენ, ყველაფერს მასვიდნენ ამერიკიდან და ევროპიდან, ანუ ჩვენთან ვაკუუმი იყო. მაგრამ ბევრი დღესაც უარყოფს იმას, რომ ეს ყველაფერი მოხდა. თითქოს არ ახსოვთ, საოცრებაა. და მინდა გითხრათ, რომ აი პირველი 300 წელი რომ გამოიცა, ძალიან უცებ გაიყიდა. ისე რომ ძალიან დიდი მოთხოვნა იყო და ეხლა მეორე 300 გამოვიდა. და ვისაც სურვილი ექნება, რა თქმა უნდა, მესწავლე ჩემთვის, ჩემი ანებისთვის. და მე თვითონ შევიძინე რამდენიმე სალი ეგზემპლარი, რომ წავაკითხო ჩემ ახლობლებს, ვისაც თქვა არ უნდა დღიდვა, არ ჯერათ, ან არ აინტერესებს, უბრალოდ ესე მივიდა ვეხვეწები, რომ მოდი აბა გადახედე და წაიკითხე და მერე გაოცებულები რჩებიან და ამბობენ, რომ მე ეს არ ვიცოდი.
თუმცა ეს არის ლაპარაკი ინტელექტუალურ ელიტაზე, რომელიც ჩემ გარშემო არის, მათ შორის ექიმებზე. გაუცებულები იმასრებიან ხოლმე. და მე ძალიან მინდა ვთქვა, ვინც კი წაიკითხავს, და მოგწერეთ თქვენი შთაბეჭდილებები, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ვაპირებთ უკვე სხვა გუნდი, მე და ვიღაც ისინი, ვინც მონაწილეობდით ამაში, ჩვენი კუთხით ვაპირებთ კიდე მსგავსი იმის დაწერას, შევსებას, ახლა ერთ პატარა წიგნში ყველაფერი ვერ ჩაეტეოდა. დღევანდელ სიტუაციაში რაც ხდება, იმაზე საუბარს ვაპირებთ კიდევ და თუ მოგწერთ თქვენ სურვილებს, რა გინდათ რომ იმ წიგნში შევიდეს, რა კითხვები გექნებათ, რა არ მოგეწონათ ამ წიგნში, რა მოგეწონათ, რაზე გავაკეთოთ აქცენტები, ჩვენ ამას აუცილებლად გავითვალისწინებთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ მომეცით საშუალება, რომ ესე მესაუბრა თქვენს ყოველთვის იქნება საშუალება ქალბატონთი და ფიქრობ საინტერესო გადაცემა იყო, საინტერესო რჩევები მიეცი და ალბათ ძალიან კმაყოფილი დარჩება ჩვენი მაყურებელი. რამდენად საინტერესო იყო არ ვიცი, მაგრამ სასარგებლო რჩევები იყო ძალიან კი ბატონო. თუ კი ვიღაც მაინც ხო გაიგონებს და გაითვალისწინებს, არა? კარგი, დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მე ამ თემის გარეშე ვიტყვი, ხვალ ჩვენ ქართველთა დიდი გაერთიანების წევრები ვიკრიბებით აქ რუსთავის 18 ნომერში ჩვენს ოფისში 15 საათზე და ყველას გთხოვთ რეგისტრირებულ წევრებს მომწადეთ და ესწროთ. ახლა ოპერატორი არ ყავს და გამოვთავ. საგანგებოთელი იყო და აი ესეთი რამე მინდა დავაანონსო, რომ თუ კი ინტერესს გამოიჩენს ხალხი აი ამ გადაცემის მისამართით, ხო მოგწერეთ რაღაც რეაგირება რო იქნება. თუ კი იქნება სურვილი, მე შემდეგ შაბათს ან იმის შემდეგ შაბათს შემიძლია ვილაპარაკო ვაქცინაციის თემაზე, რაც მოსახლეობას აინტერესებს, რა კითხვებსაც მისვამენ ხოლმე. იმ გეგმიურ ასრებთან დაკავშირებით და რა ცვლილებები არის თქვა უცხოეთში და რა ხდება რეალურად დღეს.